Ხულოს მუნიციპალიტეტი აჯილდოებს პირველ ადგილზე დაკავებისათვის ბეჟან შავაძეს. გამოვარდი ხელი. გადახილე მედალი. წარმატებები ბეჟან. მესამეო. ნიკომ ჯუმაკარაოშ. ხულოს მუნიციპალიტეტი აჯილდოებს ბატონ როსტომ წულუკიძეს ამასთან ერთად უხუცესი მოჭადრაკესთან. თან. Teoria de ghid. Teoria de ghid. Salutare, domnul Rostom. Tot ce am mărit cu Heli. Gidi Madlova. Domnule, să mi-a dat ghid, ți-l-a dat domnul Iseu ce m-a salut. E să te va pati, e da, mere, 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 პირველი ყოვლისა შედგა ასეთი ტურნირი და იმედია რომ გაგრძელდება მომავალშიც. რა თქმა უნდა მიხარია რომ გავიმარჯვე და ყველაზე სასიხარულო არის ის რომ მოხდა გამარჯვება. ისევ ადგილობრივი დიდაჭარელი მოსახლისთვის, რადგან ეს არის ჭადრაკი ჩვენი სოფლის ძირითადი ტრადიცია, რომელსაც თამაშობს დიდი პატარა ყველა. Da, imediat არის რომ მომავალშიც გაგრძელდება ასეთი ტურნირები. 1936-1939 წლებში მობრძანდა ჩვენთან მასშტაბებელი მიშა ბოცვაძე, რომელმაც შემოიტანა ეს თამაში, ჭადრაკის თამაში, გამოჩნდნენ აქ ძალიან ძლიერი მიმდევრები, იყო რეჯებ მელაძე, რომელმაც საკუთარი ხელით გამოჩარხა ეს ფიგურები. Da, sofelci im doneze gaurcel, da, ჭადრაკის თამაში, რომ როცა ბავშვს გზითევს ატანდა მამა, აუცილებლად გზითევში უნდა ყოფილიყო ჭადრაკი. ხულოს მუნიციპალიტეტი ატარებს ყოველწლიურად დიდებში, რაიმე მუნიციპალიტეტის პირველობაზე, იყო შვიდი სოფელი მოსული, რომელიც მე ძალიან მოხარული ვარ, რომ მიეცა ის საფუძველი და ის ბრუნდება ის აღდგენა ჭადრაკისა, ისევ ჩვენ სოფელში, მუნიციპალიტეტში. Მიხარია ძალიან, ისიც გამიხარდა რომ ჩემი სოფლის წარმომადგენლიდან გავიდნენ პირველ მეორე მესამე ადგილები და ეკავეს დაჭარლემა და მოხარული ვარ ამისა რომ რაიონის მუნიციპალიტეტი ატარებს ყოველწლიურად ამ შეჯიბრებებს. საუკუნის ისტორია აქვს ამ სოფლის ჭადრაკის თამაში, გვაქვს ეს სასახლე. ყოველწლიურად ტარდება მუნიციპალიტეტის ეგედით დიდებს შორის, ტარდება პატარებს შორისაც. Dres უკვე არის გამოვლენილი არიან ფინალისტები, ალბათ ჩატარდება დღეს ფინალური თამაშები და გამოვლენილია გამარჯვებული.